Tato mi gusci pure, bors, povero dai, ma ho pure vita c'è mi torna, cosa dovevo stiamo da cascire vit. Ma ho detto, e ho ripcelo bismere, da ma ho pil da dres, mi zezi, Darien, concreto li aris, sami senza zemeti, a cui avi, picro prom, e ho rinami gaghetta, ma ho c'è mi spi, sami tris manzose, c'è le bacce mi, c'è sto mai poi som იმდენად ეკრანს უფრო ნაკლებად ეთყობოდა ეს ყველაფერი პერიოდულად, რამდენადაც შიგნით. ალბათ, იმიტომ რომ მოხდა ბევრი კაი რამ, თუნდაც ის რომ ბოლო ორი წლის მანძილზე ის შეფასებები, რასაც იღებდა მაუწყებელი თავის საზოგადოებრივ პოლიტიკურ მიმართულებაში, თავის ბიუკეტზეულობაში, დაბალანსებულობაში, არჩევნების დროს ფიქრობ რა მაუწყებელმა ძალიან დიდი როლი ითამაშა და ამაში ჩემი გარკვეული წვლილიც არის ამ მართლა ბრწყინვალე და ინსოლუტთან ერთად. Tecnicuri გადაიარაღება მოხერხდა მართლა საფუძვლიანი და ვფიქრობ რომ დღეს მაუწყებელი არის ყველაზე სწორად ამ მიმართულებით განვითარებული და როცა მე მოვედი ყველაზე ცუდად იყო ეს საქმე. თუმცა მიუხედავად ამისა ჩვენ შევქმნით საკმაოდ სერიოზული სტრატეგიული განვითარების გეგმა ამ ორგანიზაციის, რომელსაც გარკვეული პერიოდი მივწოდოთ, თუმცა მიზესთან გამო ბოლომდე განხორციელება ამ ცვლილებების, რომელიც როგორც სტრატეგიულ მიმართულებით, ასევე სტრუქტურულ ცვლილებები იყო, გარკვეული რეორგანიზაციები გათვალისწინებული. მიზესთან გამო მე ამის განხორციელება ვერ შევძელი ისე ხარისხიანად, როგორც მინდოდა და ამიტომ მეუბნებით, მე ვფიქრობ, რომ ალბათ ჯობდა, რომ გამეთმო ეს ასპარეზი სხვა ადამიანებისთვის, ვინც ამას ალბათ უფრო ორგანიზებულად გააკეთებენ. ბატონო, ოფიციალურად შეგვიძლიათ გითხრათ, რომ თქვენი წასვლა აქედან არ უკავშირდება ფინანსურ პრობლემებს. მე კიდევ ერთხელ გითხარით, 2013 წლის ბიუჯეტი მე დაუტოვე ბორჯს, რომელიც ბიუჯეტი არის ის ბიუჯეტი, რომელიც უზრუნველყოფს მაუწყებლის სრულ ფასოვნად ფუნქციონირებას. რაც შეეხება დანარჩენს, მე აქვე აღნიშნე არსებულა ხუთწლიანი სტრატეგიული გეგმა, რომელსაც სამი წლის მანძილზე მივყვებოდით, თუმცა რიგ შემთხვევებში არ შეეხება სტრუქტურულ ცვლილებებს, გარკვეულ რეორგანიზაციას და ოპტიმიზაციას. ამ გზაზე ჩემს მიერ არ იყო შეთანხმებული ნაბიჯები გადადგმული და მე იმედი მაქვს, რომ ახალი ხელმძღვანელობა ამ ნაბიჯებს გადადგას, ისე როგორც მე თავის დროზე დავსახე გარკვეული, რა თქმა უნდა, თავის შესწორებებით, თავის აზრებით და იდეებით. თქვენი წასვლა ხომ არ დააჩქარა ხელისუფლების მხრიდან გარკვეულმა ზეწოლამ, განცხადებებმა? რას გულისხმობ ზეწოლაში? ანუ ის განცხადებები და რა ხო? არა, მე არა ვარ ის ადამიანი, ვინც გავსი განცხადებები და მზადი ზეწოლები გადაწყვეტილებებს მაცხოვრებიდან. ანუ იგივე თქვენი თქვა ციტყვერ შალაპარაკება ივანიშვილთან ერთ-ერთ შეხვედრაზე, რაც მოხდა მას შემდეგ. თქვენ ფიქრობთ, რომ შეიძლებოდა იმ შეხვედრაზე ჩემი კამათი გამხდარიყო საფუძველი ზეწოლი? არა, არ გეკითხები. არა, თქვენ თუ უშვებთ ამას, ეს მითხარით და მე ხა დანარჩენი მე რა მეგონია, რომ არა, შეიძლება რომ ამათი შეიძლება და ყოფილიყო ზეწოლის მიზანი. ან თქვა მე ხომ არ გაგრძელდა თქვა კამერებს? არა, არა, რა თქმა უნდა, იყო და თქვენი შტობილი იყო, რაც ხდებოდა ხოლმე ძირითადად. ანუ ამის მიღმა ხო არ იყო რაიმე პროცესი? მსგავსი ისინი ზეწოლები თუ რა თქმა უნდა იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ის იყო ცნობილი, არაერთ მსგავსი არ ყოფილა. კიდე ერთხელ ვამბობ, მსგავსი ზეწოლები დარდუბალის პერიოდშიც გაგვიჩნია, უარესიც გაგვიჩნია, მაგრამ ამის გამო გიორგი ჭანტურიას არ მიუღია და არ შეუცვლია თავისი აზრი და თავისი გადაწყვეტილებები, ისე რომ ეს ის შემთხვევა ნამდვილად არ არის. კი ბატონო, იყო სერიოზული დარტყმები ჩვენზე, მაგრამ ამას არ მივყვი არანაირი.